როგორ მოუაროთ ზამთარში ტუჩებს, რომ პრობლემა არ შეგვიქმნას. ზოგისთვის საკმარისია სავსებით დაუშვათ რაღაც ვაზელინის ფორმის წასმა, ზოგისთვის საკმარისი იქნება გლოსების წასმა, მაგრამ არის კატეგორია ხალხის, რომელსაც არც ერთი, არც მეორე არ შველის. რა უნდა გავაკეთოთ მაგ შემთხვევაში? მაგ შემთხვევაში ნებისმიერი შრატი, ჰიალურონის შრატი, მაგალითად მე მაქვს ეხა ამპულა, შრატიც არ არის, ამპულაა ცენტელასი. ჯერ ვისმევთ ამას, იმისთვის, რომ მაქსიმალური ტენი აიღოს ჩვენმა ტუჩებმა და ამის შემდეგ ვაცლით ერთ წუთს, რომ ერთი-ორი წუთიც არ დაჭირდება, რომ გაშრეს ეს ყველაფერი და შეიწოვოს ტუჩმა და ამის შემდეგ მერე მე მაგალითად გლოსიც მყოფნის. ამიტომაც ჩემო კარგებო, გამოიყენეთ ეს ხრიკი, თუ თქვენ არ ყოფნით ტრადიციული დატენიანება და დაცვა თქვენი ტუჩების. აჰა, მეც ლამაზი ვარ და მზათა ვარ გარეთ გასასვლელად. აბა, ბედნიერი დღე.